ვიცით რომ კბილის ესე იგი პასტა და რაღაცა პროდუქცია სადაურად რა პრიორიტეტები აქვს ესე იგი პრეზიდენტი კომპანია პრეზიდენტი არის პირისხვის მოვლის ჰიგიენის საშუალებები წარმებული იტალიაში ქალაქ მილანის ლაბორატორიაში და მე გავუსახალი ლაბორატორიაში და ქარხანაში როგორც დანარჩენი კბილის პასტები და ამ შემდეგ ბეტა ფარმა ლაბორატორია მის ფორმულის შემოშაებაში იღებდნენ მონაწილეობას სტომატოლოგი, ექიმი სტომატოლოგები. ძალიან კარგად დაბალანსებულია ერთი ამდენად იცით ერთი აბრაზიულობა, ამდენად რბილია კბილის პასტა. არაფუჭებს ემალს მოკლედ. პასტაც კი აფუჭებს ხოლმე? კი, აზიანებს. თქვენ ახლა გამათეთრებელ პასტებზე ამბობთ ხო? ალბათ ძირითადად ეს აბრაზია გასათეთრებს. არა, ზოგადად ყველა პასტა აბრაზიულობა მეტნაკლებად გამათეთრებელს, რა თქმა უნდა, უფრო მეტი აქვს. რა თქმა უნდა და აი ჩვენი პრიორიტეტი არის ჩვენი ჰიგიენური საშუალების გარდა არის სამკურნალო ხაზები. რვა ხაზილებისთვის რა პრობლემაა ალბათ. რვა ხაზის სახით არის წარმოდგენილი პრეზიდენტი, ყველა ხაზში შედის ფლოსი, კბილის ჯაგრისი, პირისხვის ძავლები და პასტა. აჰა, ესე იგი ვირჩევთ პრობლემის მიხედვით. რა თქმა უნდა, სენსიტიური პირისხვის ძავლება მომეტებული. უი, დიახ. მაგ პაციენტებს აუცილებლად უნდა კომპლექსური თერაპია, არა მარტო კბილის პასტა, უნდა იყოს ჯაგრისიც, ფლოსიც და ძავლებიც. სენსიტიური ძავიერ კბილებს. უგინდა რომ მივიღოთ შედეგი. როგორც წესი ნდობის ხარისხს მაინც რეკლამაზე მეტად გამოხატავს სპეციალისტის და შენთვის ნდობით აღჭურვილი ექიმის რჩევა, ხო, სწორია. სხვადასხვა ბევრ სტომატოლოგიურ კაბინეტშიც უკვე შევნიშნე რომ დევს დანიშნულებაშიც უკვე წერია. ესეა თქვენი დაკვირვებით. თქვენი პრაქტიკით. არა, პრაქტიკით რა თქმა უნდა, უბრალოდ მე ვესალმები რომ ახალი სოფლიო ბრენდი შემოვიდა ქართულ ბაზარზე და ეს არის ძალიან კარგი ფაქტი, იმიტომ რომ საქართველოს მოსახლეობას და მომხმარებელს მიეცა შესაძლებლობა რომ გააკეთოს არჩევანი. საერთოდ როდესაც არჩევანის გაკეთების საშუალება აქვს ადამიანს, ეს ძალიან კარგია. ახლა რა შეეხება ხარისხს, ჩვენთვის ცნობილია რომ საკმაოდ მაღალი ხარისხის სტომატოლოგიური პირისხვის ჰიგიენის პროდუქტია და მე რამდენადაც ვიცი დიდი ხანი არ არის რაც საქართველოს ბაზარზეა დაახლოებით 1 წელია თუმცა ისინი უკვე აქტიურად ჩაერთნენ მოსახლეობის პირისხვის ჰიგიენის საკითხებში და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი იმიტომ რომ თვითონ ფორმულაც აი ამ პროდუქტის ეს ყველაფერი შემუშავებული უნდა იყოს და ასეც არის ალბათ სამეცნიერული კვლევების საფუძველზე და შემდეგ დასვენების საფუძველზე და ლაბორატორიაზე საუბარია რა თქმა უნდა კვლევებზე ფუძნება მაგრამ ხშირ შემთხვევაში არჩევანს იქიდან გამომდინარე რომ მე ხე შიგ თავში და ინგრედიენტებში როგორც ყოფ ჩეულებელი მომხმარებელი ვერ ვერყვევი ფასით განაპირობებს ხოლმე. ხო ესეა, რომ აი შეხედავ ის უი რაღაცა ბევრია ესე და მე რაღაც საშუალოს ან რაღაცა შეძლების დაგვარად. ფასი ძალიან დემოკრატიული ამ შემთხვევაში, ისე რომ ხელმისაწვდომია საქართველოს საზოგადოებისთვის. ანუ რა ღირებულება აქვს დაახლოებით? სადღაც დაახლოებით 5 ლარი, 5-დან 6 ლარამდე მაგათ კბილის პასტა. და ძალიან ეკონომიური. სხვა კი, ძალიან ეკონომიურია. ხო, კბილის პასტების ფასი. კი, ფასი შეიძლება არის მნიშვნელოვანი.
ძალიან გვაქვს საბობდა რა ის სტომატოლოგებია ხო? ანუ არ უნდა დაგვევიცხოს რომ ყოველთვის პაციენტმა თუნდა მიმართოს და სტომატოლოგმა თვითონ უნდა დაუნიშნოს კბილის პასტა, იმიტომ რომ ეკა საუბრობდა რომ 8 სხვადასხვა ხაზი გვაქვს. ინდივიდუალურად ხდება შერჩევა, აი თუნდაც ამ დილემის წინაშე რომ გახართ რომელი კბილის პასტა შეარჩიოთ. კი, ნებისმიერმა პაციენტმა მომხმარებელმა უნდა იცოდეს ის რაღაც საბაზისო როგორ შეარჩიოს და რომელი გამოადგება, რომელია მისთვის უკეთესი. თუმცა საერთოდ ანუ დანიშნულების სახით უნდა იცლებოდეს ამ სტომატოლოგი. ის უნდა ნიშნავდეს კბილის პასტასაც, ჩაგრისასაც და სავლებსაც. კომპლექსურად რეკომენდირებულია სტომატოლოგთა საერთაშორისო ასოციაციის მიერ ეს რას ნიშნავს? იცით რა, ხა სტომატოლოგთა საერთაშორისო ასოციაციის მიერ რეკომენდირებული კბილის პასტა არის ყველა კბილის პასტა, რომელიც გამოდის და რომელიც ეს უბრალოდ სარეკლამო ის არის ხრიკი. ხა მე გეტყვით ვარ სტომატოლოგთა მსოფლიო ფედერაციის კომიტეტში 7 წელიწადი მუშაობ იქა და აი ესე ცალკე აქცენტი რომელიმე კბილის პასტის სასარგებლოდ და ოპერატესობის და სამკიცებლად ამას არაკეთებს არ სტომატოლოგთა მსოფლიო ფედერაცია და არა მე ვთვლი რომ ეს არ არის სწორი. რა თქმა უნდა მოსახლეობამ უნდა აირჩიოს და ზურამ ძალიან სწორად აღნიშნა რომ ეს არის ექიმის პრეროგატივა. ანუ ექიმი ურჩევს და მოსახლეობა ირჩევს. ანუ ჩვენი ფუნქცია რო ვურჩიოთ სწორად და მე მან უნდა გამიიღოს გადაწყვეტილება. პირის პასტა და საერთოდ პირის ხურს მოსავლის საშუალებები არა მარტო ჰიგიენურია, ხშირ შემთხვევაში ეს უკვე სამკურნალო და პირდაპირი სამის, მაგრამ აი ეს მიჭირავს იმდენი ხანია და შეიძლება ვერ გამაგდებინოთ ხელი და პირველად ნახე. ვიცი მაგრამ მაინც მომწონს. პირველად ნახე ესეთი ნაკრები, ეს არის სპეციალურად მათთვის, ვინც ხმარობს ბრეკეტ სისტემებს, გასაწმენდი და ეს მე ჩემი შვილებიდან გამომდინარე, ისეთი პრობლემა დამყავდა ყოველ ჯერზე სტომატოლოგთან, რომ მას ჩაეტარებინა ეს პროცედურა და იყო სულ წვალება და ეხლა ეს არის ძალიან ესე ლამაზად კულტურა და პროფესიონალურად შეფუთული. მეც ეხლა ხანს გავუკეთე ჩემ შვილს და სხვათაშორის მოვიკითხე მსგავსი რაღაც აფთიაქში. მე მირჩია სტომატოლოგმა აღარ მახსოვს ეხლა ბუნებრივი რა მირჩია, შეიძლება ესეც იყო, იმიტომ რომ მე პირველად დახე. ესეთი შეფუთვი და უბრალოდ იმ მომენტში არ იყო აფთიაქში, თორემ თურმე ესე გამოიყურება ეს სპეციალური საშუალებები და ძალიან კარგი როა შეიძლება. ისე მომხმარებლის ინტერესები და გამომდინარე ხო, როდესაც უყურებ შეფუთვას, რაც ბევრი ლამ ძალიან ლამაზი იტალიური სიტყვა წერია. და აი სულ მინდა რომ ვიც ანუ რა ვთქვა, არის ინგლისური განმარტება, რა თქმა უნდა, მაგრამ ლისი თქმა მინდა რამდენად არის ინფორმირებული ის დაწესებულებები, სადაც იყიდება ვთქვათ ეს კვილის პასტა იმ თითოეული სახეობის ავკარგიანობაზე, ასე ვთქვათ. ჩვენ მაგალითად თავარი ქსელი არის GPS-ი, სადაც შეგიძლიათ შეიძინოთ მოხმარებელმა და ჩვენ ყოველთვიურად ვაკეთებთ ტრენინგებს, კონსულტანტებია თუ მენეჯერები და ძალიან კარგად იციან პროდუქციის შესახებ. ასევე ჩვენ შიგნით არის მოთავსებული სტიკერი, სადაც პაციენტს შეუძლია ნახოს აბსოლუტურად წაიკითხოს ინფორმაცია ამა თუ ოი კი, ანუ გვაქვს ეს დასტიკერებული ქართულანაზე. კი, ქართულანაზე რა თქმა უნდა, მაგრამ კონსულტანტებმა ძალიან კარგად იციან პროდუქცია გავაცანით და ექიმებსაც ვატარებთ ტრენინგებს ან ხშირად. აი ეს არის სავლები თუ რომელი? ეს სავლების საშუალება. ეს არის სავლები. რაიცი? გამათეთრებელი, კი, გამათეთრებელი ხაზი. ბატონ ზურას მინდა ვკითხო, თქვენ იყავით თქვენ კონკრეტულად თქვენ კი არა კომპანია რადიქსი ხო, ამ ბრენდის შემოტანი ის თუ ყოველ შემთხვევაში თქვენ კარგად იცნობთ ამ ბრენდს. ეს რო შესანიშნავია ლამაზი და როგორც ჩანს პროფესიონალური ეტყობა, მაგრამ აი უფრო მეტი რო ვიცოდეთ სარწმუნოებისთვის აი კომპანია პრეზიდენტის შესახებ, რა ლაბორატორია აქვს, კიდე რა აქტივობებს ეწევა ვთქვათ? ანუ კომპანია ჩვენი კომპანია იყო ერთ-ერთი, ვისთანაც აქტიურად დაიწყო თავიდანვე პრეზიდენტმა თანამშრომლობა. და ჩვენი მიზანიც ეგ არის, ზოგადად ორგანიზაციის და ძალიან მისალმებელი იყო ის ფაქტი, რომ პრეზიდენტი როცა შემოვიდა საქართველოში, აქტიურად დაიწყო სტომატოლოგიის განვითარებაზე ზრუნვა, იმიტომ რომ ჩვენთან საქართველოში, ხო, იმიტომ რომ ზოგადად კომპანია პრეზიდენტს სხვადასხვანაირი პოლიტიკა აქვს სხვადასხვა ქვეყნებში. ჩვენთან ეს პოლიტიკა აირჩიეს, აქტიურად მუშაობენ, იმიტომ რომ თუ დარგი არ არის განვითარებული, თუ ასეთმა კომპანიებმა იქ რაღაც ინვესტიცია არ ჩადეს, მაშინ უარაფერი გამოვა. ასე დაიწყო ერთი წლის წინ ჩვენი და პრეზიდენტის თანამშრომლობაც.
ამ შემთხვევაში ანუ ჩვენთვის ან თუნდაც ჩემთვის როგორც სტომატოლოგისთვის მნიშვნელოვანი არის ის რომ ხარისხი არის სანდო და არის მრავალფეროვანი ანუ როგორც პროფილაქტიკური ისე სამკურნალო კბილის პასტები და თან მოყვება ნუ თავისი სავლების ეგრეთ წოდებული ფლოსიან კბილის საფი და ასე ყველაფერი ის რაც სჭირდება ისეთი სახელი ქვია ეს გარკვეულწოდ რაღაც მარკეტინგული სხვა არის ალბათ რომ რაღაცნაირი ლიდერი იყოს ბაზარზე ასე ვთქვა და ეს გამოსდის სხვა ქვეყნების გამოცდილება ვთქვა იგივე იტალიაში რამდენად პოპულარულია ეს კბილის პასტა არა მარტო იტალიაში არამედ იმის გარეთაც თან ვიხანია ბაზარზე არის საქართველოს შემოვიდა სამწუხაროდ ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ იმაგიღებთ კაცო რაღაცა მე ვიცი ერთი ხერი შემოწმება ხარისხი და აშენებს მოიწაჭკრებ მე მეთქეს მოიტანე და მოიტანე ჩანობა დიდი მადლობა გამაკეთებელი ხაზი წამყვანებისთვის რომ ლამაზად გაიღიმოთ რამისტონია ბაზოთ იცი როგორი კადრები რომ გავიღიმებით აი აქედა რომ ნაპერწკალი გამოგაბერვის მე ვიცი ერთი ხერხი შემოწმება ხარისხი შემოწმების ის კბილის პასტის რა არის რო არის კომპიუტერი ხილავს ვიღებს თეთრ ქაღალს კომპიუტერის კომპიუტერსაც უხდება სხვა შორის არა მგონი არა კომპიუტერზე კომპიუტერი თუ არ გაქვს ვერ გააკეთებთ ეს კომპიუტერ აგრესი გჭირდება გაგიმჯერებს აგრესი არ გჭირდება კაი მოკლედ ცოტა ხანი გძლევა მოკლედ ვიტყვი იღებთ თქვენს მიერ შეძენილ კბილის პასტას და ქაღალზე გამოპრუწავთ ორაფერია ლამაზი ხუშტის გარეშე სამიამ შემდეგ ვიღებთ და ვიჭერთ თუ თქვენ მე გამოპრუწული აბა გადმოაბრუნე კბილის პასტა ჩამოენთხლია და ჩამოყვანფურცეს ის არის ხევადი და ხარისხზე მის დაბალ ხარისხზე მეტყვევს თუ კი აი ესე არაფერი არ მოსდის ურტყით გადაატრიალეთ გადმოატრიალეთ და გრადია ჩოტკიდან არ ჩამოვარდი ეს ნიშნავს რომ ძალიან ეკონომიურია სულ პატარა არ ჩამოვარდი ეს რა საშინელება ჯეგისნერო ძალიან და ეს მის ეკონომიურობასაც მეტყველებს გარკვეულწილად. რა კარგი სონია ხმა. შენ პრეზიდენტი მინდა და ხაზი გამესვა სპეციფიკური ხაზი. მე პირადად არ წარმინახავ საერთოდ კომპანიას. ხოლიტოზის საწინააღმდეგო ან უსიამოვნოსთვის საწინააღმდეგო ხაზი. რომელსაც აქვს აპკის წარმოქმნელი თვისება წარმოქმნის აპკს 12 საათის განმავლობაში რაც არ უნდა საკვები მიიღოს პაციენტმა ცხელი ცივი ჩაი მაგალითად დიახ მიეკრევა მაგარ ქსოვილს ანუ კბილს და არ აძლევს საშუალებას ბაქტერიებს ხცირებს შევიდეს რაც იწვევს უსიამოვნოს ეს ისეთ კარგი იქნება დაცვის კუთხით ხო ყველების ნამდვილად ბავშვების თვის შეიძლება აა ბავშვებისთვის არა აი ბავშვების ხაზი ცალკე აქვს პრეზიდენტს ეს ეწერია ბეიბი და ხდება ვტორირება საკოპროთ ან ნული და მაგრამ ეს მაინტერესებს ხაზი თქოს 3-დან 6-ამდე 6+12 და შესაბამისად ჯაგრისები ხო ეს არის მამაკაცის ჯაგრის არა ეს არის ჯაგრისი ვიტალოთაქვის არა, ერთი ხელი თავი არ მინახია. ძიმას რა ვარ? წელოთათვის. მომეცი. რა? წელოთათვის. რა, რა გულის ხომ ხეხო? აი ეს ჯაგრულები ტინექსი, თეთრი და შავი, განსხვავდება კალციუმის კარბონატით, რომელიც ხელს უშლის ნადების წარმოქმნას, მაგარი და რბილი ნადების წარმოქმნას. თუ ტელემაყურებელმა ვერ დაინახა, მინდა გითხრათ, რომ ეს მოკლედ ყველაზე გრძელი თავი რომელიც ექნება, ის არის მწეველები. აწერია ამ მწეველების. კი, smoker აწერია. Smokers აწერია. ეგ რა არის, ნინო? მოკლედ. ჯერჯერობით ერთის არის გაკოცილი. იმედია მოვერევი. და ჩემთვის რა არის გაკოცილი? ჩავიჭიტები. შეგიძლიათ. აი. დიდი მადლობა, დიმაშენ. ძალიან დიდი მადლობა თქვენ რომ გაგვაწერეთ ახალი პროდუქცია და მადლობთ. და დიდი მადლობა თქვენ რომ ხელი შეუწყვეთ ამ კომპანიის შემოსას და ბატონ ნამკასკი და დიდი მადლობა რომ კიდევ ერთხელ გაგვახსენეთ როგორ უნდა მოვიქცეთ რომ და მკითხოთ ჩვენ სტომატოლოგს რომელ კვირის პასტა ვიხმართ გისმენთ. ზუსტად ახლა არ მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან კარგი და მისასალმებელია რომ ეს შემოვიდა პრეზიდენტი ქართულ ბაზარზე, მაგრამ მე მინდა შევახსენო ჩვენ მოსახლეობას კიდევ ერთხელ რომ თუ სწორად და რეგულარულად არ მოხდა გამოხეხვა და დანიშნა კბილის პასტის ჯაგრისი შეცვლა და ანუ ის ჰიგიენური უნარჩვევები რაც არ უნდა კარგი პასტა იყოს ის თავის ფუნქციას ვერ შეასრულებს. ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო რომ რაც შეიძლება ხშირი კონტაქტი სტომატოლოგთან მიუხედავად იმისა აწუხებს თუ არა
პირისხვის დაავადებები და ეშინიათ თუ არა, იმიტომ რომ საშიში ნამდვილად არაფერი არ არის, სტომატოლოგთან ვიზიტი და სწორად ჩერჩეული კბილის პასტა და ჯაგრისი და სწორად გაწმენდილი და გამოხეხილი პირისხვრო, რა თქმა უნდა, დიდ ეფექტს მოიტანს. არ მოწვიოთ, რა თქმარია. ან თუმცა მე ვიყვარეთ პრეზიდენტის თამბაქოს წინააღმდეგო. მოკლედ ჩვენ რეკლამის შემდეგ სხვა შუადღეში მთავარ როლში ხატია ბუნიათიშვილს შეხვდებით.